ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის განცხადებით ვირტუალურ ვალუტებთან დაკავშირებით რეგულაციები აუცილებელი იქნება და ეს დროის საკითხია. მისივე განმარტებით რეგულირების საკითხი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რა ფაქტები დაგროვდება კრიპტოვალუტის გამოყენების მიმართულებით. ამასთან, როგორც გვენეტაძე აღნიშნა, ამ მიმართულებით მოქალაქეები უკვე გააფრთხილა, რომ ასეთი სახის აქტივის მერყეობა ახასიათებს და ინვესტიციის შემთხვევაში ფრთხილად უნდა იყვნენ.